ხალხი არის მოტყუებული და ფარად გამოყენებული ამ ლაზიკა კაპიტალიზმიერ. ერთ პიროვნებას სოსო ზარქუას არ შეეძლო გაეცა ამ ასეთი დიდი ოდენობის თანხა. ანუ უნდა შემდგარიყო კონსილიუმი, უნდა განეხილათ თითეული მოქალაქე და ამის შემდეგ ხდება ბანკიდან ნებისმიერიდან სესხის გაცემა და ამათ კიდევ პირიქით გააკეთეს ეს ყველაფერი. თაღლითური ჯგუფი თვითონ არიან. იურისტებმა ამ თაღლითობის მნიშვნელობას არ იციან. ფიქრები გარეთ გამოქონდათ, მან შეურაცხად ადამიანებზე სესხია გაცემული. 17-18 წლის ადამიანებზე სესხია. ფულის გამოსატანად მოვედის. სოსო მითხრა რომ გათქვიო. ასე ეწერა იმაში, რომ ხუთში ვარ გათხოვილი, ბევრი საქონლები მყავს. ხო და იმიტომ მაძლევს ფულს, რომ კიდე ბევრი საქონელი შევიძინო. ხო და გამომიწერა ეს ქვით არის მომცა 4000 და აქეთ გამოწერა 7000. ეს როდის იყო? ერთი წლის წინ, ხო? დაგიწყვაზე რო ვიყავი, დამიდო გამომძიებელმა, თურმე ამათი დაყალბებული მონაცემები და მე რო საერთოდ არ ვიცოდი და პირველად იგავიგე, ცხოვრობ ჩხოროწყუს რაიონის სოფელ სარაკოში, საერთოდ არ ვიცოდი ეს სოფელი თუ არსებობდა და დიდი მეურნეობის პატრონი ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ერთი და მეორე. პირა ერთი, ესე იგი ჩემს ოჯახზე. ერთი ოჯახის სამსულზე ერთ დღეს გაიცა კრედიტები. შეიძლება? ყველა დაუსრულებელი არის. ყველა თავიდან ბოლომდე. სახო, ყველაფერი ასაკი, ყველაფერი გაყალბებული. და ასე არის 400 ადამიანი მოტყუებული და ეს დიდი სერია ახალი. ეს მასა. თუ მიმართეთ. სასამართლოს დაკითხები იყო ჩვენი გამომძიებელი ხალხი იყო დაკითხვაზე და ეს სასამართლო არ შემდგარაჯე. ეს ხალხი არის ჩვენი მსასყებლები. სესხეო გატანელი ფულს არ იქნია. რამდენიმეჯერ მეცადეთ ჩვენი მხრიდან რომ რაღაც შეთანხმება გაგეთებია, მაგრამ სასამართლო უარსაც ხადებს, საერთოდ არ უნდა თანხის გადახდა. შესაბამისად ჩვენ სასამართლოს მიმართ მივიღეთ გადაწყვეტილება სასამართლო ფულზე და ეხლა ხოცილდება იძულებითი აღსრულება რაღი ზამაღების მისაღებად. არსებობს სამსახური ლაზიკაში განყოფილება, რომელიც მე სესხლს რაღაც პერიოდულობით ამოწმებს, რამდენად სწორია და არასწორია სწორადად სესხლი გაცემული. სწორედ ამ შემოწმებამ გამოავლინა, რომ არასწორად იყო სესხლი გაცემული. ძირითადად დადგენილია, საფინანსო პოლიცია იძიებს ამ საქმეს. ძირითადად დადგენილია, რომ მოსახლეობა თვითონ ანგარებით აკეთებდა მას, ანუ ფულს თუ გაიტანენ და ვიღაცას მისცემენ, მას მუშაობას დაატრებინებდნენ. ანუ ჩვენასაც გაზაყული ჰქონდა იმ კაცს ხალხის სესხლის აღება, რომ სადღაც მეორე გამორჩენა მიიღო. ძიება ჩატარდა მანანა მიხაილისა და სოსო ზარქუას მიმართ, ანუ გამოიყო საქმე და მიესაჯაზნო აკურატული თავისუფლების ზარქუ და დანარჩენი იქ არის ჯგუფის უფროსები ასე და ერთ-ერთი ჯგუფის უფროსის დედა არის ალბატონის ინტერვიუს ჩაწერა და ის ხმგანობს, იმიტომ რომ ალბატონს ახლობა მასკოს თანხას ისათურებდა. ამ პლანსა შედი თუ რაკაცი, ამ რაკაცის მიმართ გამოყოფილია საქმე და მიმდინარეობს ძიება.